მოგესალმებით ყველას, მოდით მოვამზადოთ უგემრიელესი ნიგვზიანი ბადრიჯნის ხვაულები. ეხლა კი დროა შევუდგეთ საქმეს, რადგანაც ძალიან მარტივი რეცეპტი გველოდება წინ. პირველ რიგში მოვამზადოთ გულსართი. გულსართისათვის დაგვჭირდება გატარებული ნიკოზი, ნიკოს დავუმატოთ მარილი, უცხო სუნელი, ხმელი ქინძი, ყვითელი ყვავილი, წიწაკა და ნიორი. ყველაფერი კარგად გადაურიოთ. როგორც კარგად გადაერევა ერთმანეთში, დავუმატოთ ადუღებულ გაგრილებული თბილი წყალი. ყველაფერი ისევე კარგად გადაურიოთ და დავუმატოთ წვრილად დაჭრილი ქინძი. კვლავაც გადაურიოთ. უნდა მივიღოთ ერთგვაროვანი სტრუქტურის პასტისებური მასა. გადავაკრათ გადასაკრავი პარკი და ჩავდოთ დროებით მაცივარში. ეხლა კი დაგვჭირდება ფრეკენბუკის საცხობი ქაღალდი. ფრეკენბუკი უკრაინული ბრენდია, გამოირჩევა უმაღლესი ხარისხის პროდუქციით. საცხობ ლანგარზე მოვათესოთ საცხობი ქაღალდი. საცხობი ქაღალდის ზედაპირზე მოვათესოთ სლაისებად დაჭრილი ბადრიჯანი. ზედაპირზე მოვაყაროთ მარილი და ასევე ფუნჯის დახმარებით წავსვათ ზესუმზირი ზეთი. გამოვაცხოთ წინასწარ გაცხელებულ ღუმელში 230 გრადუსზე 10-15 წუთის განმავლობაში. გამომცხვარი ბადრიჯანი გავაგრილოთ და მოვათესოთ გულსართი. გულსართი გადავანაწილოთ თანაბრად. გადანაწილებული გულსართის ზედაპირზე მოვაყაროთ ბროწეულის მარცვალი. საბოლოოდ შევახვიოთ ხვეულის ებურად, როგორც არის ვიდეოში ნაჩვენები, ამ მეთოდით ვიმეორებთ. ზედაპირზე მოვაყაროთ ბროწეულის მარცვალი და ქინძი. ასეთი არაჩვეულებრივი უგემრიელესი ბადრიჯნის ხვეული გამოგვივიდა.